სიტუაცია, მინდა გითხრათ, სრულიად უყურადღებოდ არის ეს ხალხი მიტოვებული, მე ხლა არ მედეტალებს წავიდე, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან დაბეჯითებით გვინდა მოუწოდოთ თავრობას, რომ მიაქციონ ამ ხალხს ყურადღებას. მე ვესაუბრე იქ მოსახლეობას და პოლიციის განმაკიდე რაღაც ინფორმაციები, როგორ მუშაობს იქ პოლიცია, რომელი ქვედანაყოფები აღარ არის, რა გაუქმდა. მთელი ეს ჩვენი უბედურება, რაც დღეს გვჭირს, ხო, არის სწორედ ამის გამო. პოლიცია აღარ მუშაობს.